Ჩვენიშვალ დღეისოპირდაპირ ეთერშია და როგორც გითხარით, დღეს არასტანდარტული ვეძებ რუბრიკა გვაქვს თამნა მუსერძესთან, ჩვენი იურისტი მარი კარევაძე შემოგვიერთდა, ასევე ჩვენი თანაწამყვანი და უნდა ერთი რუბრიკიდან მეორეში გადმოვქაშეთ. ორი რუბრიკის შერწყმა არის, ასე ვთქვა, დღეს და დღეს ვისაუბროთ გაშულების კანონზე, თუ რა მდგომარეობა აქვს დღეს ჩვენ ამ ქვეყანაში ამ გაშულებასთან მიმართებაში და საინტერესო ანალოგიების ხო ქვეყანასთან, იმიტომ რომ ვიცით რომ პოშტობ ცოტა სიურცეში მათ შორის თავარია რუსეთში თითქმის ანალოგიური კანონი არის და ზუსტად ამ ხო რაღაცა ჯაჭვი იკრებოდა ჩვენ ამაზე ერთხელ ვისაუბრეთ რომ რაღაცა ძალიან დიდი მსგავსებები არის პოსტსაბჭოთა ქვეყნების ამ კანონთან მიმართებაში და საინტერესოა რეალურად რასთან გვაქვს საქმე. მოგესალმებით, სანამ დავიწყებს ჩვენ მარიკასთან საუბარს, გუშინელ დღესთან დაკავშირებით მინდა რომ ერთი ორი სიტყვა ვთქვა. როგორც ისიც ჩვენ დავიწყეთ ჯგუფმა ვეძებ დაიწყო პროექტი, რომლის ფარგლებშიც ჩავდივართ და სხვადასხვა რეგიონებში ბიმდედებს წესდებთ, რომლებიც შვილებს ეძებენ და ვიკეთებთ გენეტიკურ ანალიზს და გუშინ იყო ესეთი დღე, როდესაც ჩავედით გორში, ჩუნბერგო გიაშვილის კლინიკის ეზოში შევიკრიბეთ, ანუ შევიკრიბეთ იმ ეზოში, სადაც რომელიც არის იმ ადამიანის სახელობის, იმ ადამიანის დაფუძნებული, სადაც ყველაზე მეტმა დედა მიმშობიარა. ჩავედით, არ ველოდით ამდენ რაოდენობას ადების, ანუ რეალურად 5 კალბატონი დამსრულიყო, მაგრამ 30-მდე დედა მოვიდა, ვიყავით აბსოლუტურად მშვიდად, ანუ ზედმეტი ხმა არ ამოგვიღია, არანაირი სკანდალი, არაფერი საერთოდ, ანუ ამას იმით ვამბობ, რომ სამშობლო სამშობლებმა გამოგვიძახეს პოლიციის სამი ეკიპაჟი, მოსულიყო კრიმინალური პოლიცია გაგვაძევეს ტერიტორიიდან, მესმის რომ ეს არის კერძო ტერიტორია, მაგრამ ნუ ისინი ამბობდნენ, რომ მოსულიყო შვედეთ დაგვაპარაკებოდნენ, მაგრამ როდესაც შვილმა კაკუნევდით კარზე, ანუ კარი არავინ არ გაგვიღო, მამებსაც კი, რომლებიც მიდიოდნენ, რომ ნამშობიერები ცოლებისთვის მიედანა საკვები და წყლები, მამებსაც კი ამშვებდნენ ჩვენ გამოშიგნით, იმიტომ რომ არავინ არ შეეშვათ. ანუ აბსოლუტურად არაადეკვატურად მოიხსენ ეს ადამიანები, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ერთ კითხვაზე პასუხი არ გაეცათ, ანუ კითხვაზე რეალურად არსებობდა თუ არა გორში სამშობლო სასაფლაო. Ну, ბოლოს ამისთვის მიხვედი, თქვენ გაინტერესებს. ამისთვის მიხვედი, ხო, რომ ეს კითხვა დაგვესვა, მაგრამ ნუ კარი არ გაგვიღეს. ბოლოს ხუთმა პოლიციელმა შემიყვანა შიგნით თანამშრომლებთან გამოსაუბრა და რა თქმა უნდა იმ ქალბატონმა პოლიციასთან ერთად დაადასტურა ის, რომ გორში არასდროს არ ყოფილა სამშობლო სასაფლაო. შემდგომ უკვე პოლიციის თანამშრომლებმა თხოვეს დედებს, რომ დღეს 10:00-ზე მისულიყო და დაეწერა ყოველას განცხადება, იმიტომ რომ ამდენ ათობით დედას ბავშვი გაუკრეს სამშობლოდან, თუმცა სამწუხაროდ ყველა დედა ვერ დავითანხმდა, იმიტომ რომ ამბობენ, რომ რამდენიმე შეტანილი გვაქვს, ერთი წრის წინ, წელიწადნახევრის წინ, მაგრამ სიახლე ჯერჯობით არაფერი არ არის, ანუ არაფერი. ანუ ეს იყვნენ ის დედები, რომლებმაც იმშობიარეს ამ სამშობლოში და შვილები არ გამოატანეს. ანუ ხშირო სამშობლო სასაფლაოზე არიან დაკრძალული, რომელიც არ არსებობს, მათი არ არსებობს, ხო და არ არსებობს თუ არ ამბობენ. არ არსებობს სამშობლო სასაფლაო, ხო და კიდევ ერთხელ დაადასტურა სამშობლო სამშობლომ, რომ მსგავსი ტერიტორია არის არ ყოფილა გორის სამშობლოს თან. ხო, ეხლა რაც შეეხება ამ კანონთან დაკავშირებით რა ხდება? ჩვენ ძალიან დიდი ხანია იმაზე ვსაუბრობთ, რომ სამწუხაროდ ჩვენი კანონი არის რუსული კანონის მსგავსი. ან რას ნიშნავს აი ეს ახსნა დეტალურად ამარიკა, რას ნიშნავს, რომ ჩვენი კანონი არის რუსული კანონის მსგავსი? მოგესალმებით ჯერ პირველ რიგში და თამუნა, მინდა ახაც აღვნიშნო ის ჩვენი დიდი წვლილი, რომელსაც ამ ძალიან მნიშვნელოვან და რთულ საქმეში აკეთებ და წარმატებები რა თქმა უნდა და გამძლეობა, იმიტომ რომ ძალიან რთულ საქმეს ხარ შეჭიდებული, რომელიც ცოდნასთან და გამოცდილებასთან ერთად დიდ რესურს, ენერგიას მოითხოვს, ასე ვთქვათ, რომ წინდაგობები გატარა. ჩვენ მაყურებელმა არ იცის რა ხდება ყოველი თამუნას რუბრიკის დროს, ჩვენი სტუდია სავსე არის უცხოელი ჟურნალისტებით და ოპერატორებით და ის თამუნას გადაღება ყოველ, ასე ვთქვათ, სტანდარტულად რამდენი კამერა გვაქვს? სამჯერ მეტი კამერა არის ყოველ ორშაბათს, სხვადასხვა ქვეყნები და სხვადასხვა ქვეყნების ჟურნალისტები და ოპერატორები არიან ჩვენთან ერთად. ამიტომ ეს კიდევ ადასტურებს ინტერესს შენს მიმართ. საერთაშორისო საერთაშორისო ინტერესს. და აი არც ერთი რუსი არც ოპერატორი და არც ჟურნალისტი არ არის მათ შორის. ამჯერად პოლონეთიდან ყოსტუმრები. დღესდღეობით ჩვენთან მოქმედებს უკვე 2017 წლიდან შვილა დაყვანისა და მინდობით აღზრდის შესახებ კანონი, რომელიც არეგულირებს იმ საკითხებს, რაც შეეხება როგორც გაშვილებასთან დაკავშირებულ საკითხებს, ასევე მინდობის აღზრდაში გადაცემასთან დაკავშირებულ საკითხებს, ხო? სანამ უშუალოდ ამ კანონზე დავიწყებ, მინდა მცირე მიმოხილვა გავაკეთო, იმიტომ რომ ჩვენთან ასევე ამოქმედა რამდენიმე წელია უკვე ბავშვთა უფლებების კოდექსი, რომელმაც პირდაპირ გამოიტანა, ასე ვთქვათ, ბავშვის საუკეთესო ინტერესისადმი უპირატესობის მიმართ
მიენიჭება და ამავე კოდექსით განისაზღვრა, რომ ბავშვს აქვს პირადი ცხოვრების უფლება, რა თქმა უნდა, და პირდაპირ არის ჩანაწერი, რომ ბავშვს აქვს უფლება იცნობდეს მის მშობლებს. ეს ახლა სხვანაირად შეიძლება სხვადასხვანაირად ინტერპრეტირდეს, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვს აქვს უფლება იცნობდეს მის მშობლებს, ნიშნავს, რომ მას აქვს უფლება იცნობდეს როგორც ბიოლოგიურ მშობლებს, ასევე შვილებელ და აღმზრდელ მშობლებს. მაგრამ ვეჯახებით მეორე პრობლემას. და ვეჯახებით მეორე პრობლემას, როდესაც შვილად აყვანის შემდგომ. კი, იმიტომ რომ გაშვილებას ჩვენი კანონმდებლობის შემთხვევაში შესაძლებელია რამდენიმე კრიტერიუმის დაკმაყოფილების შემთხვევაში. პირველი, ვინ შეიძლება იყოს გასაშვილებელი შვილი, ანუ გასაშვილებელი ბავშვი, ხო, რომელსაც მშობლები ყავს გარდაცვლილი და არ ყავს კანონიერ სხვა კანონიერ წარმომადგენელი, რომელსაც ობოლია შესაბამისად, რომელსაც მშობლის უფლებები აქვს ჩამორთმეული ორივე მშობლის შემთხვევაში, ან როდესაც მშობელი ნებაყოფლობით აცხადებს უარს, ასე ვთქვათ, მშობლის ვალდებულების ბავშვზე აცხადებს უარს. არა, ხუთი კრიტერიუმია, რამდენიმე კრიტერიუმია, რა შემთხვევაშიც უკვე ბავშვი ხვდება გასაშვილებელ პირთა რეესტრში და არსებობს ასევე შვილებელ პირთა რეესტრი, საიდანაც ასე ვთქვათ სააგენტოს უფლებამოსილება, მერე ეს ორი ასე ვთქვათ გამშვილებელი შვილად აყვანის მსურველი და გასაშვილებელი ბავშვი დააკავშიროს ერთმანეთს, თუმცა ეს შემდგომ უკვე საკმაოდ ხანგრძლივ პროცესთან არის დაკავშირებული და ასევე საკმაოდ დიდი ლოდინი უწევს როგორც ერთის მხრივ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სურვილი რომ შვილად აიყვანონ ბავშვი და შეუქმნან მას ჯანსაღი ოჯახური პირობები, რაც ასევე სხვათაშორის ბავშვის საუკეთესო ინტერესია, რომ ის იზრდებოდეს ოჯახურ გარემოში, და ყავს ბავშვები, რომლებსაც ლობით უწევთ ასე ვთქვათ არა ოჯახურ გარემოში ყოფნა, და ეს ერთ-ერთი ხარვეზია, რომელიც უკვე პრაქტიკაში დასარეგულირებელია, მხოლოდ კანონებით ჩვენ ვერ შევცვლით, ხო, ვერაფერს, ასევე მნიშვნელოვანია ჩაგეჭრებით, არც ერთ სამშობიაროს არ აქვს და არასდროს არ ქონია იმის უფლება, რომ ბავშვი პირდაპირ სამშობიაროდან გაეშულებინა და სამშობიაროდან გაეყიდა. ეს არც ერთ ჩაგეჭრება იყო, რომ გადაეცა სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, და შემდგომ გასაშულებელ ბავშვთა სიაში მოხვედრილიყო ბავშვი. მოქმედი კანონმდებლობითაც და ადრეც რაც მოქმედებდა დროის სხვადასხვა პერიოდში საქართველოში, შუამავლობით ან სხვა მესამე პირის ჩართულობით ბავშვის გაშვილება იყო აკრძალული ყოველთვის და დღესაც არის. გასაშვილებელი, ანუ შვილად აყვანა შეიძლება განხორციელდეს მხოლოდ და მხოლოდ სააგენტოს ჩართულობით, რომელზეც საბოლოო გადაწყვეტილებას უკვე იღებს სასამართლო. ასევე მნიშვნელოვანი, რატო ახსენე თავიდან, რომ ბავშვს აქვს უფლება იცოდეს მისი მშობლების, იცნობდეს მისი მშობლები. უკაცრავად სანამ მაგაზე გადავალთ, მაინტერესებს აი იმ პერიოდში ვინ იყო პასუხისმგებელი, აი სააგენტო ვინ იყო მაშინ? ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარება ყოველთვის ეს სააგენტო. ყოველთვის ესე იყო, ადრეც ესე იყო, ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარება. ორი წლებია ესე მახსოვს, თუმცა ეხა სახელწოდება შეიცვალა, მეურვებისა და მზრუნველობის ორგანო გადაკეთდა ამ სახელწოდებას, რომელიც ესე, თუმცა სააგენტოა ასევე ერთიანობაში. ესე იგი ამაზე ყო ჯანდაცვის სამინისტრო იყო პასუხისმგებელი. განათლების სამინისტროს ეკუთვნოდა. ჯანდაცვას არა. ჯანდაცვას გადაეცა 2002-2004 წლიდან. მანამდე საბჭოთა კავშირისას განათლების პერიოდში ის ეკუთვნოდა. განათლების სამინისტროს კი, იმიტომ რომ ჩვენ ხო გვაქვს საბუთები ეს ბავშვები არიან გაშულებულები, განათლების სამინისტრო განათლების სამინისტროს ნაური, არ ვიცი, ხო. ხო, ანუ ხელი აქვს მოწერილი განათლების მინისტრს ბავშვების გაშულებაზე. საქართველოს კანონებს გარდა. ანუ უახლესი კანონმდებლობიდან გამომდინარე ჯანდაცვის კომპეტენციას ეკუთვნოდა ეს საკითხი და დღესაც ასე არის, დაქვემდებარება არის აქ, ასე ვთქვათ, და არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც ანუ იდენტობასთან დაკავშირებული საკითხი, აქვს თუ არაპირს უფლება იცოდეს მისი წარმომავლობა და მის შესახებ ინფორმაცია, ანუ ვინ არის მისი რეალური ბიოლოგიური მშობელი. და აი აქ გვაქვს სხვათაშორის მსგავსება რუსულ კანონთან, რუსეთში ამ საკითხს არეგულირებს საოჯახო კოდექსი, სადაც არის გაშვილებასთან დაკავშირებული საკითხები თავმოყრილი და ძალიან დიდი, ანუ ზუსტად ანალოგიური არ არის, თუმცა ძალიან ბევრი მსგავსება მნიშვნელოვან საკითხებთან მიმართებით და მათ შორის თუნდაც ინფორმაციის მიღების ნაწილზე, იმიტომ რომ როგორც საქართველოში, ასევე რუსეთშიც აკრძალულია ამ ინფორმაციის გამჟღავნება და ნებისმიერი პირივი სხვადასხვა დროს იყო ჩართული მათ შორის სასამართლო ეტაპზე, სააგენტოსთან ურთიერთობის ფარგლებში, ან თუ ნებისმიერ ეტაპზე ვალდებულია, რომ დაიცვას ეს საიდუმლოება. თუმცა მსგავსება არის რაში, რომ რუსეთში შვილებელი მშობლის თანხმობა ჭირდება პირს, რომ გაიგოს მისი, მოიპოვოს ასე ვთქვათ, მისი ბიოლოგიური მშობლების შესახებ ინფორმაცია. მაშინ, როდესაც თუ გადავხედავთ ამერიკის ან ევროპის პრაქტიკას,
ცოტა განსხვავებულად არის აქ რეგულირებული და აი მაგალითად ამერიკის შემთხვევაში ინფორმაცია იყოფა იდენტიფიცირებად და არაიდენტიფიცირებად მონაცემებთან და აქედან არაიდენტიფიცირებად მონაცემებზე ცნობა ნებისმიერ დროს შეიძლება კონდეს ნაშვილე პირს. Მაგალითად რა არის ეს ინფორმაცია? ხო, მაგალითად მისი მშობლების ზოგადი აღწერილობის, ანუ ვიზუალური აღწერილობის შესახებ, მაგალითად რასის წარმოშობის, ეთნიკური მდგომარეობის, რელიგიური საკითხების შესახებ, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, როგორც ბიოლოგიური მშობლების, ასევე გაშვილებამდე მისი უშუალოდ მისი ჯანმრთელობის შესახებ ჩანაწერები, ეს ყველაფერი არის ხელმისაწვდომი. არა იდენტიფიცირებადი მონაცემი, ეს არის პირის სახელი, ანუ ბიოლოგიური მშობლის სახელი, გვარი და საცხოვრებელი მისამართი, რომელზეც უკვე აი აქ, ანუ ევროპისა და ამერიკის შემთხვევაში, ბიოლოგიური მშობლის თანხმობაა საჭირო. Და თუ მისი თანხმობა იქნება, მხოლოდ ამ შემთხვევაში არის ეს ხელმისაწვდომი, მაგრამ ბიოლოგიური მშობელი აღარ არის ამ შემთხვევაში, ხოში აძლევენ ინფორმაციას, ამ შემთხვევაში აძლევენ. რაღაც გარკვეული წრები უნდა იყოს გასული მისი გარდაცვალებიდან. Და გამონაკლისი ამ შემთხვევაშიც გვაქვს, გამონაკლისი არის ის, რომ თუ კი ჯანმრთელობის დგომა, ანუ გასშვილებული პირის ჯანმრთელობის დგომარეობიდან გამომდინარე დგება უკიდურესი აუცილებლობა, ასეთ შემთხვევაში ეს ინფორმაცია შეიძლება გახდეს მისთვის ხელმისაწვდომი მათ შორის თანხმობის. ეხლა მე ეს ვისაუბრე ზუსტად აღნიშნა ევროპისა, ამერიკის და ასე ვთქვათ რუსეთის შემთხვევაში როგორ იყო. საქართველოში ეს ყველაფერი არის ცოტა უფრო რუსულად თავსგავსებაში. კონკრეტულად თუ გაშვილებული პირი მოინდომებს მის შესახებ ინფორმაციის მიღებას, ორი დაბრკოლება ხდება. ესე იგი მოითხოვება, როგორც რუსეთის კანონმდებლობით არის გათვალისწინებული შვილებელი მშობლის თანხმობა და ასევე მოითხოვება გამშვილებელი მშობლის, ანუ ბიოლოგიური მშობლის თანხმობა. ანუ ორ დაბრკოლებას ხდება ამ შემთხვევაში და ჩვენი კანონი არ ითვალისწინებს იმ გამონაკლისებს, რომელზეც მე ცოტა ხნის წინ ვისაუბრე, ანუ რა იქნება, რა იდენტიფიცირება. ჩვენ მქონდა ესე შემთხვევა, როდესაც გოგონას ჰქონდა სისხლის კათეტრება და მას აუცილებლად ჭირდებოდა ბიოლოგიური მშობლების ვინაობის გაგება და ჩვენ არ გვაქვს ეს პრაქტიკა და არ გვაქვს გამონაკლისი სხვა ქვეყნებთან შედარებით, სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, რომ მას ამ უკიდურეს მდგომარეობაში მიეცეს ბიოლოგიური ნათესავების ცოდნის უფლება. თუმცა სხვა ქვეყნებში, რა თქმა უნდა, აძლევენ იმის უფლებას, რომ თუ აი ესე რუსეთს გულისხმობ, რომ თუ ესეთი მძიმე მდგომარეობა, რომ მან გაიგოს მისი მშობლების ვინაობა. საქართველოში არა. რუსეთის კოდექსში წარწერია ასეთი გამონაკლისები, ეს არის უფრო ევროპული და ამერიკული გამოცდილება. მარიკა, მე რა მინდა, იცი რაღაცნაირად, აი კი ვილაპარაკეთ ამაზე, მაგრამ აი უფრო გარკვევით რომ ჩამოვაყალიბოთ, რა კანონების შეცვლა საჭიროებს კანონები და არსებობს კანონებით და უკვე დაწესებული წესები, რომელიც აღსულების პრობლემას დგას და არსებობს ის ცვლილებების საჭიროება, რომელიც გააუმჯობესებს ასე რა არის ეს ცვლილებები, რომ ჩამოყვეთ პუნქტებს, ვთქვათ, რა შეცვლილებს ბავშვს აქვს უფლება, რომ იცოდეს ვინ არის მისი ბიოლოგიური მშობელი. კი, ან რა გენეტიკური მატარებელი აქვს. ანუ თუ იმას აქვს უფლება, რომ იცოდეს ვინ არის მისი ბიოლოგიური მშობელი, ანუ ვინც ასე ვთქვათ, ახლა დაბადებულია, ანუ მას 2017 წლის მერე მიღებულ კანონს გულისხმობ, ანუ მას შემდეგ ვინც არის დაბადებული, მას თუ აქვს უფლება, რომ იცოდეს ვინ არის მისი ბიოლოგიური მშობელი, 2018 წლამდე ის დაიბადა, მაგრამ რა დააშავან, რატო არ უნდა. არა, ბიოლოგიური მშობლის შესახებ ინფორმაცია, როგორც თქვით, ამ წუთას არ არის ხელმისაწვდომი, მოქმედი კანონმდებლობის. ეს ჩანაწერი არის ბავშვთა უფლებების კოდექსში, თუმცა რომელიც ეწინააღმდეგება ამ კანონს, რომელიც თავსებადობაში ვერ მოდის. ანუ ნახეთ, ეხლა პირველი რაც იქნება, ალბათ ერთ-ერთი დაბრკოლების მოხსნა, როდესაც გამშვილებელი, ანუ მოდის მასში თანხმობაში ერთმანეთთან, იმიტომ რომ იმ პერიოდში დაწერილი, ეს არის საბჭოთა კავშირის დროს დაწერილი კანონი. მაშინ რატო თუ შეიცვალა ამ ბავშვთა უფლებებიც ყარსებობდა, მაშინ რატო არ მოხდა მაშინ? ამ კოდექსში ცოტა უფრო გვიან არის მიღებული და ბავშვთა უფლებების კოდექსში რო ჩანაწერი იცნობდეს მის მშობლებს, მე აღვნიშნე თავიდანვე, რომ სხვადასხვა გვარი ინტერპრეტაციით შეიძლება იქნას გაგებული, ხო? იმიტომ როგორც კი შვილების ფაქტი შედგება მისი მშობელი, ყველა მისი თანხმედრი იურიდიული შედეგებით ხდება შვილებელი მშობელი და მათ შორის შეიძლება ჩაითვალოს, რომ ამ შობეზეა საუბარი, თუმცა რადგან დაკონკრეტებული არ არის, მე მაგალითად უყურებ უფრო ფართო გაგებით და გულისხმობ, რომ ანუ აღვიქვამ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ეს გამშვილებელი თუ ბიოლოგიური მშობელი, ანუ შვილებელი თუ ბიოლოგიური მშობელი, ამის ცოდნის უფლება მას აქვს. მაგრამ მინიმუმ იმის ცოდნის უფლება აქვს, რა გენეტიკური წარმომავლობის არის, ხო? როგორი იყო მისი
ასე ვთქვათ, მისი ბიოლოგიური მშობლის მრწამსი, გენეტიკა, შეხედულება, გენეტიკა, გარეგნობა, დაავადებასთან დაკავშირებული სამედიცინო ისტორია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გენეტიკური დაავადებებით ბევრი ნიუანსი შეიძლება მომავალში შეფერხებად იქცეს მინიმუმ, ხო, ცხოვრების განმავლობაში. ამ კუთხით არის დასახვეწირო, ჩამოვთვალოთ, მაგალითად, რა შემთხვევაში შეიძლება და რა ინფორმაცია შეიძლება სახელი გვარი არ მივაწოდოთ ზუსტად გამშვილებელი მშობლის თანხმობის გარეშე, იმიტომ რომ იქ უკვე მისი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება იწყება, ხო, და მისი თანხმობა თუ არ არის, ეს ნამდვილად ცოტა პრობლემურია. ანუ შეიძლება მე არ მითხრა, რომ თქვა ჩემი მშობელი არის მარიკა არევაძე, მაგრამ რომ მითხრა, რომ შეხარ არევაძე გვარეთეს ხო უკვე ბევრს ისჯავს შემთთვის. ხო, გენეტიკური წარმომავლობის შესახებ ინფორმაცია მნიშვნელოვანია. მე როგორ შეიძლება თავად დაიწყებს ზრუნვას იმაზე, რომ იპოვო. მე მეცადინება, რომ არ უნდა მქონდეს კავშირი ამ გვარის წარმომადგენლებთან, რომ ჩემი შვილები დავიცვა იმისგან, რომ არევაძეებთან რაღაც თქვა ცოტა არ მოიყვანოს და არ დაიწყოს. ხო, ანუ ეს ხო მნიშვნელოვანია. Да, მნიშვნელოვანია, კი, გაგვიწყვეტს. ინფორმაციას ხომ არ ვიტყობ, შემსას ვიტყობ. ხო, ასეთ ნიუანსებზე წტომა უნდა კონდეს და ამას არ უნდა ჭირდებოდეს არავის თანხმობა, მითუმეტეს შვილებელი მშობლის, როდესაც ბავშვმა და ადამიანმა სრულწლოვანმა თუნდაც უკვე იცის, რომ ის არის ნაშვილები, შვილებლის თანხმობა რატომ შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, წინაპირობა იმისა, რომ უფრო წინ წავიდეს და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოს მის შესახებ. ერთ-ერთი ნიუანსი თუნდაც არის ეს, რაც არის საკანონმდებლო ცვლილებისთვის საჭირო. მეორეს მხრივ საჭირო არის უფრო გაშვილების საკითხი, რომ მოგვარდეს, ასე ვთქვათ, უფრო სწრაფად მოხდეს როგორც შვილებელი ოჯახების, ასევე ბავშვის ინტერესების მართლა გათვალისწინება და მალევე ოჯახურ გარემოში მოქცევა. სააგენტომ უნდა იმუშაოს უფრო ეფექტურად და უნდა, ასე ვთქვათ, შესაძლებელი იყოს დროში სწრაფად ამ ყველაფრის გაკეთება. ხო, ერთი ნიუანსია, მაგალითად, როდესაც გამშვილებელი მშობელი ცოცხალია, მაგრამ ის ნებაყოფლობით, წერილობითი თანხმობის ფარგლებში აცხადებს უარს შვილზე და თანხმობას მის გაშვილებაზე, ეს უარი მას ნებისმიერ დროს შეუძლია რომ გამოითქოს, სანამ შვილების ფაქტი შედგება, ანუ სასამართლოს გადაწყვეტილება სანამ დადგება. თუ სასამართლოს გადაწყვეტილება დადგა უკვე შვილების ფაქტი შემდგარია და მასაც აღარ აქვს უფლება, რომ ეს ინფორმაცია გაამჟღავნოს, ან გაიწვიოს მისი თანხმობა, და თუ კი პროცესში მოხდება, თუნდაც სასამართლო ეტაპზე სანამ გადაწყვეტილება გამოვა, მაშინ გაშვილების პროცესი შეწყდება. მარიკა, რატო ხდება ესე, რომ იწელება ეს შვილა გაყვანა? გავაგზერებ, ანუ თუმცა დედას, ბიოლოგიურ დედას, რომ ამას შვილი გაშულა, აქვს უფლება, რომ ვიდეს ტრაფიკინგის სააგენტოში და დაწეროს განცხადება, რომ ის თანახმა, რომ თუ მისი ბიოლოგიური გაშულებული შვილი დაიწყოს მისციებას, მისი მონაცემები მას მისცენ. ამიტომაც დედები, რომლებიც შვილს აძებენ, აუცილებლად უნდა მივიდნენ, თუ მათ თავის ნებით ყავთ გაშულებული, რომ დაწერონ ეს განცხადება, რომ ბავშვს გაუმარტივებს. თავის ნებით არ ყავთ გაშულებული. თავისი ნებითვისაც ყავს გაშულებული და ვინც დღეს ეძებს, მას შეუძლია რომ მივიდეს და დაწეროს განცხადება, რომ მე თანახმა ვარ, რომ ჩემს შვილმა გაიგოს, მე ვინ ვარ. და შესაბამისად აღარ მოუწევს მე ბავშვს წვალება, თუ დედას აქვს სურვილი, რომ თუმცა მე მგონი ა შემთხვევა ჩვენ საუბრობთ იმ ადამიანებზე, რომელიც არ იციან მათი შვილის ცოცხალი არა, რაში ვერ გააკეთებ ვერაფერს. თუმცა მე მქონია მაგალითად შემთხვევა, როდესაც ადამიანი ჩემთან მოსულა კონსულტაციაზე იმიზნით, რომ მან გაიგო, რომ იყო ნაშვილები, თუმცა მშვილებელ მშობელს, რომელიც ასევე ძალიან უყვარდა, იმიტომ რომ მართლა ოჯახურ გარემოში მოახდინა მისი აღზრდა, თანხმობა არ ჰქონდა სურვილი, რომ გაეგო ბიოლოგიური მშობლის შესახებ ინფორმაცია, არც თვითონ უთხრა და არც იმის თანხმობა მისცა, რომ დამოუკიდებლად მოეძიებინა ეს ინფორმაცია და სამწუხაროდ იმ დროს, დღეს არ ვიცი როგორ განვითარდა მოვლენები, მაგრამ იმ დროს მან ეს ვერ მოახერხა, რაც ძალიან გულდასაწყვეტია, რომ პირდაპირ არის კავშირში იდენტობასთან და პირის იდენტობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა იცოდეს ვინ არის და რა წარმომავლობის არის, ხო? მარიკა, მაინტერესებს უკაცრავად, რატო იწელება შვილად აყვანის პროცესი? რა არის ეს ტექნიკური ხარვეზებია თუ რატო ჭირდება ამდენი დრო? საინტერესოა. ანუ ანონს ერთი შეხედვით რომ შევხედოთ, თითქოს ძალიანაც არ უნდა გაჭირანდურდეს, იმიტომ რომ ერთია რომ არსებობს რეესტრი, სადაც არის გასაშვილებელი პირების ნუსხა, ასე ვთქვათ, და მეორე მხრივ ამ რეესტრში მოქცეულია შვილებელები. მეორე საჭირო არის უკვე სააგენტოს ჩართულობით, რომ დაკავშირდნენ ეს ორი პირი ერთმანეთთან, ანუ გასაშვილებელი და შვილებელი. შვილებლებმა უნდა გაიარონ რამდენიმე ეტაპი. ეს არის, ასე ვთქვათ, სწავლების ეტაპი, რომ მომზადებული იყვნენ ოჯახური გარემო, ანუ შვილის აღზრდისათვის და შვილის მინდობისათვის, ბავშვის მინდობისათვის, და ასევე მათი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის
ბავშვის შესწავლაც ხდება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა უნდა კონდეს იმის შესაძლებლობა რომ უზრუნველყოთ ბავშვის აღზრდა და სწავლებასაც სააგენტო უზრუნველყოფს კანონის შესაბამისად. Არ ვიცი არ გამულია. Ხარ, იმიტომ რომ რეალურად ვითომ ხო სააგენტო ამ სწავლების გარეშე, უბრალოდ სერტიფიკატის გარეშე ვერ ხდება შემდგომი ეტაპზე გადასვლა. Ძალიან დიდი მადლობა. Პრინციპში როგორც სხვადასხვა ხშირ შემთხვევაში, როცა საუბრობთ ხოლმე კანონმდებლობაზე, ძალიან ხშირად თქვენი ესეთ რაღაც, რომ კანონმდებლობა შეიძლება კარგად იყოს მოწესრიგებული, ძალიან ბევრი ისეთი პუნქტი არის, რომ ეთანხმები პრინციპში სწორია შინაარსობრივად, მაგრამ ყოველთვის გვაქვს ხოლმე ძალიან ხშირ შემთხვევაში გვაქვს ხოლმე ახსრულების ნაწილში პრობლემა, როდესაც ხელისუფლება და შესაბამისი ორგანოები, რომელიც პასუხისგებლები არიან ამ კანონის შესაბამისობაში მოყვანასთან, რეალობასთან, არ ასრულებენ, იმიტომ ფიზიკურად პოლიტიკური ნება არ არსებობს და შეიძლება ინტერესით არ კონდეს იმისა, რომ რაღაც საზოგადოებრივი სიკეთე ან საჯარო სიკეთე გამოსწორდეს. Да, ეს ხო ბავშვის თუ კი რამე არსებობს, რომ სიკეთე იყოს და სიკეთის დაცვისკენ იბრძოლო, ეს არის ბავშვი და ბავშვის საუკეთესო ინტერესი და ნამდვილად სწორად აქ არის მნიშვნელოვანი სააგენტოს დროული, ანუ სახელმწიფო სამ შემთხვევაში სააგენტო და მისი ტერიტორიული ორგანოები წარმოადგენენ, ხო, ჩართულობა იმისათვის, რომ ეს სიკეთე იქნეს დაცული, იმიტომ რომ ამაზე ძვირფასი სახელმწიფოს არ გააჩნია, ვიდრე არის ბავშვი და მისი საუკეთესო ინტერესი და სააგენტოს ასე თქვა თავისუფლება მოვალეობების შესრულებაში არა მარტო ასე თქვა გაშვილების საკითხში, არამედ იგივე მინდობით აღზრდის საკითხში, იგივე განქორწინების დროს მშობლებთან შორის დავაში აქვს შეფერხებები და არ ყოფნის რესურსები, როგორც ისინი ამბობენ, რომ სრულფასოვნად მოხდეს და სწრაფად მოხდეს. ანუ ოჯახს იმის გამო, რომ ოჯახს ფინანსურად კარგი მდგომარეობა არ აქვს და აძლევენ მინდობით აღზრდაში ოჯახს და იმას უხდიან 800 ლარს იმაში, რომ ბავშვი აღზარდოს და ეს თანხა ოჯახს რომ გადაუხადოს ბიოლოგიურ ოჯახს, თავისთავად შემოსავალი იქნება და აღარ იქნება ფინანსური პრობლემა. ეს არის ყველაზე დიდი მარაზმი ჩემი აზრით, რომ ოჯახს იმედო არ თმო ფული არ და სხვა ფულს უხდი, რომ სხვის შვილი გაზარდოს. ხო, ანუ მინდობით აღზრდის საკითხში ხო თამუნა, მინდობით აღზრდა, ანუ ნახეთ პრიორიტეტები ზის როგორ ჩვენი კანონის შესაბამისად, რომ ჯერ არის პრიორიტეტი ბავშვის საუკეთესო ინტერესთან გამომდინარე, ყველა ღონემი იყოს სახელმწიფო, რომ ის ბიოლოგიურ ოჯახთან იცხოვროს ბავშვმა, შემდგომ მეორობისა და მზრუნველობის ეტაპი შეიძლება დადგეს, შეიძლება მერე გაშვილების საკითხი და უკვე შემდგომ ყველაზე ბოლო ეტაპი, ასე ვთქვათ, მინდობით აღზრდაში გადასვლა და მინდობით აღზრდაში რომ მოხდეს ბავშვის გადაცემა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობას წარმოადგენს ის, რომ მშობლის უფლება უნდა შეიზღუდოს, შეჩერდეს ან ჩამოერთვას მშობელს. ორივე მშობელზე არის ამ შემთხვევაში, თუ კი სახეზეა ორივე მშობელი. შეჩერების, ასე ვთქვათ, შეჩერების არა, შეზღუდვის ნაწილს სასამართლო სამოქალაქო კოდექსი განმარტავს შემდეგნაირად, რომ სასამართლო წყვეტს შეზღუდვას ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა კრიტერიუმები რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს შეზღუდვა არ არის. ამას უკვე შემდგომ სასამართლო პრაქტიკით შეიძლება ნახოთ და გავიგოთ, რა შეიძლება იყოს და მათ შორის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობაც შეიძლება იყოს შეზღუდვის საფუძველი და რა თქმა უნდა თამუნას დავეთანხმები იმაში, რომ თუ კი მხოლოდ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით ხდება მშობლის უფლების შეზღუდვა, მაშინ როდესაც ბავშვს ოჯახში აქვს ჯანსაღი მდგომარეობა, ჯანსაღს გულისხმობ, მშობელი არ ახდენს მასზე მავლენზე გავლენას და მასზე არ ხდება ძალადობა ან იძულება, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა სრულიად აზრს და ლოგიკას მოკლებულია, რომ მოწყვიტო ბიოლოგიურ ოჯახს, როცა ბავშვის საუკეთესო ინტერესი სწორედ ჩვენი განმდებლობის შესაბამისად მაქსიმალური შენარჩუნება არის მის ბიოლოგიურ ოჯახთან. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან საინტერესო ანალიზი იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანმა არის მე ჩემთვის ბევრი რაღაც ახალი იყო, ძალიან დიდი მადლობა, ეს რაღაც მოკლედ და გასაგებად აგვიხსენით ქართული კანონი და რა შესაბამისობა შეიძლება იყოს სხვა კანონებთან. დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს დავამშვიდობთ მაყურებელს და დეა მამის ეხა ჩვენ პროდიუსერები გვეუბნებიან, რომ დეა მამის ეიშვილი უნდა ჩაგვერთოს აქციიდან, პარლამენტთან არის. დეა მოგესალმებით. Да, როგორც ვიცი, რუსული კანონის წინააღმდეგ არის. უკანა შესასვლელთან. გისმენთ და რა ხდება? გვიან მოდის თქვენი ხმა და ამიტომ გვიან მესმის თქვენი კითხვები. მოკლედ, მე ვიმყოფები ახლა საკანონმდებლო ორგანოს უკანა შესასვლელთან, სადაც ჯერჯერობით არ დაწყებულა აქცია, თუმცა რამდენიმე წუთში უკვე აქციის მონაწილეები მომიტინგეები შეავსებენ ამ ტერიტორიას. ეს მაყურებლისთვის რომ კარგად იყოს ახსაქმელი, ეს არის ის სივრცე, საიდანაც ფეხით შედიან პარლამენტში, მეგრე
დაწოდებული საშტა ბიუროსთან არსებული შესასვლელი. Ხედავთ ახლა პარლამენტს როგორ ამაგრებს პოლიცია, თუმცა ახლა აქ რამდენიმე ათეულ ადამიანს ხედავთ უშუალოდ შესასვლელთან, გაცილებით მეტია პოლიციელების რაოდენობა უშუალოდ იმ სკვერში, სადაც ახლა მომიტინგეები არიან განლაგებული. Ახლა ვთხოვ ოპერატორს რომ გაჩვენოთ როგორ ამაგრებენ ბანერებს აქციის მონაწილეები. Არა რუსულ კანონს, ეს არის მთავარი გზავნილი და პროტესტის მთავარი მიზეზი. Აქციები დღეიდან იწყება, ამას ამბობენ ახალგაზრდები, ვინაიდან მათ შორის პირველ რიგში სტუდენტების ორგანიზებულია ეს საპროტესტო ტალღა. Ამბობენ, რომ ნებისმიერი კანონიერი ფორმით შეეწინააღმდეგებიან რუსული კანონის ხელახლა შემობრუნებას და ქართული ოცნების კიდევ ერთი მცდელობა და მეორე რაუნდიც იქნება წარუმატებელი, რადგან საქართველოს ვერ გაარუსებ. Სწორედ ეს არის მთავარი გზავნილი და ამ მიზნის გარშემო ახლა აქ თქვენ ადამიანების მცირე ჯგუფს ხედავთ, თუმცა რამდენიმე წუთში მათი რაოდენობა გაიზრდება. Ჩვენ ვიცით, რომ დღეს ამ აქციაზე მოდიან როგორც სტუდენტები, სხვადასხვა სფეროების წარმომადგენლები, აქ იქნებიან უფლებადამცველები, ჟურნალისტები, ჩვენი კოლეგები, მოკლედ ყველა, როგორც იყო გასული წლის მარტის მოვლენების დროს, საზოგადოება ახლაც არის ერთიანი და ხედავთ ახლა ინგლისურ ენაზე წარწერებს კიდეც ბანერებს, რომ ჩვენ ვირჩევთ ევროპას და არა რუსეთს. Და სწორედ ეს არის მთავარი, რაც აერთიანებთ აქციის მონაწილეებს და რამაც გაერთიანა და დღესაც აერთიანებს საქართველოს მოქალაქეებს, რომ რუსული კანონი ვერ იმოქმედებს საქართველოში, რადგან მაყურებლისთვის რომ იყოს კარგად გასაგები, რუსული კანონით ევროინტეგრაციის პროცესი იქნება წარუმატებელი, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველო არათუ დაუახლოვდება ევროპულ ოჯახს, პირიქით უფრო გაიზრდება ჩამორჩენა და ევროინტეგრაცია შესაძლოა დარჩეს ოცნებად, რომელიც არასდროს განხორციელდება. ახლა ასეთი ავითარება სიმშვიდეა პარლამენტთან, თუმცა რაც უნდა იცოდეს მაყურებელმა, დღეს დილიდან საპოლიციო მობილიზება არის ძალიან დიდი. სრულად სამთავრობო კვარტალი ახლა გომელაურის უწყების თანამშრომლებს აქვს დაკავებული. აქ ახლა ასევე განთავსებულია ავტომობილები, ფურგონები, რომელთაც იყენებენ ხოლმე აქტივისტების დასაკავებლად და იზოლატორებში გადასაყვანად. მნიშვნელოვანია ისიც, რომ კანცელარიის შენობაში არის უკვე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი განლაგებული, ასევე სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მიმდებარე ტერიტორიაზე და შიდა პერიმეტრზეც, ეზოშიც ახლა საპოლიციო ძალები არიან გამაგრებული. შესაბამისად, როგორც ჩანს გომელაურის უწყებას, როგორც გასული წლის მარტში იყო, ახლაც აქვს გეგმა პროტესტისთვის და ახლაც ეცდება საზოგადოებრივი აზრი და წინააღმდეგობა ჩაახშოს. ნახოთ, როგორ განვითარდება პროცესები. ერთი რამ აშკარა, აქ აქციის მონაწილეები იკრიბებიან, იმიტომ რომ შეეწინააღმდეგონ მათ შორის იმას, რომ დღეს ბიუროზე ოფიციალურად უნდა დარეგისტრირდეს რუსული კანონპროექტი. დღეს იწყება ეს პროცესი საკანონმდებლო ორგანოში და პარლამენტი ვერ დაამტკიცებს. სწორედ ეს არის მთავარი გზავნილი ქართველი ხალხის და მათ შორის ამ გზავნილის გარშემო ახალი საპროტესტო ტალღაც ანონსდება. ვნახოთ, რა იქნება. ფაქტია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოაცხადა მობილიზება, თუმცა შარშანაც ასე იყო, პროტესტის შარშანაც პარლამენტის უკანა პერიმეტრიდან დაიწყო. თუმცა მიუხედავად სამართალდამცველების დიდი რაოდენობისა, ხალხის ბრაზი და ხალხის ლეგიტიმური მოთხოვნა ხოვნა მაშინ ვერც საპოლიციო რეჟიმმა და ვერც ქართულმა ოცნებამ ვერ გადაწონა. დიდი მადლობა, დეა, დაგემშვიდობებით. წარმატებულ დღეს გისურვებთ, ჩვენც ვადევნებთ თვალყურს და მივიღებთ მონაწილეობას აქციაში. შარშანაც ზუსტად ასე დაიწყო პარლამენტის ეზოში და ამან მერე უკანა შესაძლოთან და მერე უფრო ასე ვთქვათ ფართო და მასშტაბური სახე მიიღო და დასრულდა ისე, როგორც დასრულდა და ასე იქნება ახლაც, იმიტომ რომ ეს კანონი ნამდვილად ვერ შემოვა, არა რუსულ კანონს, ნამდვილად ესე იქნება. და კი, ევროპას ცალსახად პარლამენტის უკანა შესაძლოში იკრებებიან უკვე დემონსტრანტები, ვინც აპროტესტებს რუსულ კანონს და პარალელურად ვიცრო ლაზარეს პროცესი მიმდინარეობს 2 საათზე იყო ჩანიშნული და ჩვენ დავალოდებით მოვლენების განვითარებას, დრო დავიმშვიდობა ჩვენს მაყურებელს, მე და მაიკოლბერ დავიძრებით პარლამენტისკენ. მშვიდობიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ ხვალამდე.